Aby sa vzesal bari, bat araris mai sahar bielu marat, vesceti trebi asur, mopenobis periodi sa ro. Albat, čuen tunda visa obrat, čuen šesachev da, sota gava analizot, čuen skmedebas, pata kmedebas, ramuz des, šedega da, kauziarat etmanes, gamot stileba. Chems ganlil baushobis istoria sagar vitri ertadert vitqim kholod rom rom kitkhan rodidan khar morzmune ne vitqirot dabadebidan morzmune var dabadebidan roitqien kholme ro ui me ekhla gavike sartsume vor ekhla moiketio es ara drosa popila chemshi dabadebit var morzmune. Patriotismi, da samșoblo sicuarului, netar șestavli tiaris, magram cemi mi dan vada sturvre, esat nici copila uprisa, esat daba debitan turun mogdevs. Eze daba debitan mogdevs. Ierti scolis, ierti clasis, ierti gvaris, armomat genle bișeile, va vipot magram. Mesu scoase heduleva în conda. Чем сам шоблозе да შეიძლება იმათაც უყარდა მაგრამ არ იყო ის იბუხტის მატარებელი არ იყო და მოვიდა ერთხელ ჩემი ძმა და მეუბნება მე საქართველოს ყველაზე დიდი მეგონა დედამიწის ზურგზე პირველ კლასებსა და მითხრა იცი შენაო რუსეთი და საქართველო ტერიტორიითა რამ როგორი შედარება ერთმანეთსა და მე მეგონა რომ იტყოდა რომ საქართველო არის უდიდესი ნუ რუსეთი პატარა ეს მოდის ეს ამისა და რომ ითხრა რომ აი როგორც ერთი ხორბლის მარცვალი შევადარათო ის ოთხი წლის უფროსი იყო და გაიგა სკოლაში და ხორბლის მარცვალი შევადარათო საზამთროსაო ისე პატარა ეს საქართველო და ეს რომ გავიგე ჯერ არ გელოდა და მართლაც კიდე რომ დავიჯერე. Nu e articul, e rapirot. Pirveli clasei. Rațar megona, megona, rosacar, pe la ze, udide si, pora, ca ca patriotul și vizitul de scopila nici un plus. Ce ni s-a întâmplat si paru? E zav, era în vermet cu trei, stau li cei de. Stau li patriotici, mi-a cei de. Moldio din da, rațki șegued zla. Ჩვენი სამშობლოსათვის გვინდო და გაგვეკეთებინა. Რაც ტვინი ქონდა, ეს სწორი გზა იყო, არ იყო სწორი, ამაზე არ არის. მაგრამ ის როგორც მე გავიგე, აი იქიდან გამომდინარე, მინდოდა რომ სიკეთე გამეკეთებინა. მინდოდა რომ თავგან ყირვა ყოფილიყო. Და როცა ეკლესიაში შემოვედით ჩვენ, ანალოგიურად ეს აზრი ქონდა, ანალოგიურად ეს აზრი ქონდა. დიდი ცოდნა ვერ მივიღეთ. Am lucmapuri zieba și oblat gazdile bivicavit. Mama, bidza, suhela, perihela, mama, ca ții timp, o mamă inela. Eu vrem să pliu o mada, hvela ze, haribi raioni gahdat, azbegis raioni, rvatfe, zamtari arizda, hili kararis, bosneuli kararis, arab peri araris, cuani liski araris. Horbali vermodis, simindi vermodis, arab peri armodis, eliva keri da steza, keri mogiva da, kartofili mogiva liza. Ერთი საქონელი იყო და ომიანობის პერიოდი იყო, ხიზლარში მიდიოდა ცხვარი და ერთი ის წასული ერთ-ერთი არ დაგვიბრუნდა და ავიზარდენი, ნუ ეს იყო ესეთი ტანჯვა, რომ ეს რომ დაიწერა სიღარიბის თომები, ალბათ პრუდონს გაუკვირდებოდა ფილოსოფოსი, რომელმა დაწერა სიღარიბის ფილოსოფია. გაუკვირდებოდა. Mara tamovedi, davizarden, des patriotismis, nu mă arăt rost, ar fi de potă. Adlobac, mercero,
Mainz davam tavret sasavleblebi, mainz amovedit im tsvalebita, shromita. Ger geodeziuri, mere universitetim mteli ambavde es patriotuli grudnoba tan dagvdevda sula. Srulqopilat tu ar srulqopila, ara patriotizmis grudnoba ki srulqopilat, magra mai შეიძლება მაგალითად იმ ცდარი რაღაცა ყოფილიყო, აი ეს გზა არის სწორი, ეს გზა იყო ეს გზა, ერთ-ერთი კიდევ შენი ესეთი უზარმაზარი ყოფილიყო, რომ მე ხშირად ვიტყვი ხოლმე, რომ თუ რაღაცა ცეცხლი არ გიკიდია შენა, ეკლესიაში თუ შეხვალ და ცეცხლი არ გიკიდია რაღაცა, არადროს შენ ჭეშმარიტი მორწმუნე არ იქნება. მოსეს ეროვნული ცეცხლი ეკიდა. ვინ ჩადო ჩვენ არ ვიცი თამაში, ხშირად ფიქრობ ხოლმე, რომ შესაძლებელი კი იყო, რომ იმ ძიძას, ნუ შეიძლება დატოვეს, ძიძად დატოვეს თავისი დედა და იმას ჩაეწვეთებინა, ჩაეგონებინა, მაგრამ ის შვილად იმიტომ აიყვანა იმ ფარაონის ასულმა თუ დამრო, ცვლად არ მისცემდა იმის საშუალებას, რომ თვითონაც ხოღობდა მოესეხმარულებინა მოსესათვის, ხო? და მეც ვფიქრობ, რომ მოსეს ეს გენეტიკურად ახლა ეს თავის სამშობლოს სიყვარული, თავის იერის სიყვარული უფრო სწორედ, თავის იერის სიყვარული, თუ როგორ ჩამოყალიბდა ფარაონის იმაზე, ნუ რამდენჯერ მიაწოდა იმ ძიძად წოდებულმა დედამ სამშობლოსათვის სიყვარული, რომ ჰკლავს ეგვიპტელსა, იმებს ეუბნება ებრაელებსა, რომ ერთმანეთი შეიხვარეთ, მოუწოდებს ამას და ვხედავთ, რომ ერთ მომენტში, როცა ებრაელები ცოდვას იდენენ და ღმერთს გადაწყვეტილი აქვს, რომ ეს ერი დასაჯოს, და მოსე კი სახელდებით ცნობილი არის და უყვარს მოსე ღმერთსა, მოსე ეუბნება, თუ ამერ დამიღუპავ, მაშინ ამომშალე ჩემი სიცოცხლე წიგნიდან, ამომშალე. ესე იგი, რამ ხელა სწრაფა, რამ ხელა ეროვნული მუხტი არის, დავიჯერე ეს მართლა ძიძამჩადო? ავლე მოციქული ეუბნება ღმერთს, ნეტავმე ჩემი ხორციელი ჩემი ერისთვის, ჩემი ძმებისთვის, მე ვიყო განდგომილი ქრისტეს, ოღონდა ესენი როგორმე გედემერჩინა. ამაში უზარმაზარი ის არის. ახლა რა არის, რაში არის საქმე? ისევ მერაბის სიტყვებს გავიხსენებ, კარგი შედარება იყო ადამიანს ყოველ შემთხვევაში სამგაუხდება სხვადასხვა ფორმაში ცხოვრება, სხვადასხვა ფორმაში. სხრაფე დედის მუცელში სუსხვა მდგომარეობაში არის, ცხოვრობს იქ, ცოცხლობს მთელი ამბავი დედის სხეულში. კვებას აქვს უკელაფერი, ყველაფერი თავის ფერო აქვს. გამოდის იქიდან და სულ სხვანაირად ცხოვრების სფეროში ხდება. იქ თუ აბა შეისუნთქე, იქა ის ხალხო არ შეისუნთქა, დაიფიჩე. თუ გამოხვადა, ერთი რო არ შეისუნთქა, მაშინ ვინ მოხდება? აქვს სხვა. ახლა კიდევ იგგავალი თქვა და იქაც თავისებური სიცოცხლეა და ცხოვრება თავისებური ფორმა არის, მაგრამ ყვარსებობს სამივეო. თუ არ დაიჯერებართ იმასო, რომ დედის გვამში ასე თურმე ყოფილა, თუ არ დაიჯერებ, რომ არც ერთ ცხოვრება ყოფილა, ფილოსოფოსები იყვნენ ერთი პერიოდი, შეეჭვდნენ, რომ რეალობაში, ადამიანის სიცოცხლის რეალობაში შეეჭვდა, ფილოსოფია შეეჭვდა, შეიძლება ყველაფერი ეს მოჩვენებითი არის, ჩვენ რო სიზმარში ვართ, იქა თასაც ხედავ, კლდესაც ხედავ, ადამიანსაც ხედავ, ეხები კიდეც რაღაცა და შენ სხეულსაც ხედავ და შენ სხვა სხეულის არის, სარეცენზი არის და შეეჭვდნენ, რომ იქნებ ესაც ტყუილი არისო ჩვენი რეალობაო და გამოდის ფილოსოფოსი რენე დეკარტე და ამბობს, რომ აი ამასაც რო ხან ვაზროვნებ მე, რო ასებობს თუ არა, მაშინ დადგა, რომ ვაზროვნებ, მაშინ ასე მე ვარსებ. გააქარწყლა ის შეხედულება. Ну, ასე არის თუ ისე არის, მოვდივართ ჩვენ ამ ცხოვრების იმაზე და ეს დედამიწაზე გვაქვს ჩვენ მოცემული სიცოცხლე. ეხლა ამ დედამიწაზე ისეთი რთული ყოფილა ეს ცხოვრება. ისეთი რთული ყოფილა ეს ცხოვრება, რომ ის 60 წელია თუ რა არის, ეს ციხე, ციხე რა არის? ციხეზე საშინელება არის.
საშინელება. Გარეთ ვითომ თავისუფალი ხარ? Რამდენი ტანჯვა, რამდენი უბედურობა და ეს ხოვრება მეტი არაფერი არ ყოფილა. Გარდა ძიება ლუკმაპურისა და საარსებო წყაროსი, ეგეთი რაღაცა დაგვიყენა. დაილოცას ღვთისმადლი ეს ყუჭი უფალმა. Ყუჭს კი აღარ ვეძახი მე, ამას ვეძახი მე. Sabeli, toki, daguambaru, ceru magalta dalbate sarboeța ceutui, versați gevecțe o dată, sucele pe da, handa hane sroșogot, suhe, toki, e gamok zida, scheru mai vodi o da, figur cu atke upali, tavi zad gilde mi guambam spolme, ture sruari hos, proța șian, mașin gmerce vedre bahalhi, proța uci, gmerce vedre bahalhi, i knem bokcas, ufro paki zihdeba, e sari salbat sașualeba, dabumis sașualebaris. Ar ugori ce-n strohez o ambalt gareta im. Nacmetem și de raigața da. Ar gaic ca da, ar ca bumbic ca. Hmer ca aiem, cuci tu hevar da bun. Ist toki ar izde, esat tavi se bur toki. Mol divart, am codvil tuti sopelci. Codvil tuti sopelci de iketi zneli copile schoreba. Egeti zneli copile ro gricir da, ro vervaxte, sasadel da. Impacte guardhams. Cajonul gwe marte, ba sva kiara peria. Nerviuli sistema gwe shleba. Raba moizie isar sebi tvarotki. Moizie, ver moizie. Ta gici seca. Amitom, adamiani, zalian, tcheliari sro. Ta tel tchovrebas tu davakvirdebit, tel tchovrebasa. Targa tu tchavakvirdebit, ho? Ies tchovreba, meti ara peria rari sro, meshe rogur, meca garto, shenme rogur, meca marto, imani ma sarto, zamana vasa. Ies tchovreba, global ura da seti aris. Ჩასაფრებული ამასრითი მოახედებენ თუ მოახერხებენ ფიზიკური შესაძლებლობითა ძალის წაგართმევს თუ არა და იქ დიამეს აიღებს დემოკრატიას აიღებს იმ პოლიტიკას აიღებს მოგენაზება ჰუმანიზმს აიღებს მთელი ამბავი მაგრამ მთელი ცხოვრება სუ წარმა წამორთვის ცხოვრება არის ეს ეხლა რა არის თუ ის წაგართვეს შენი საარსებო წყარო აი მინახია ხოლმე გოჭებს თქვენი ციტრო კოჭები რო არიან დედაღორთან მაპატიეთ გამოთქმისათვის რომ მამაგალიც მომაქვს მომყავს იძუძუები კი არის 12 არის თუ რამდენია თუ 13 იძუძუ არა დენი არის და მიადგებიან ხოლმე კოჭები და გორი ბრძოლა არის ამას რო უყურებ ხოლმე ბრძოლა ერთი რომ ის და იმასა და გადადიან და გადმოდიან და მოკლედ ერთი არის და რომელიც ისუსტებს ისუსტებს როგორ ჭყავის იმ შიანერში რო რჩება შიერი აი ეს კაცობრიობა და ქვეყნები და სახელმწიფოები ეს არის დედამიწა ესეთი მაპატიეს დედამიწამა პატივს მივაგებ ღვთის მიერ შექმნილსა მაგრამ შედარება უბრალოდ იგავით შედარება ღორსა გავს დედა ღორსა თავი ძუძუებისა და ეს ერები და სახელმწიფოები არიან ეს გოჭები რომლებიც ძუძუს მოწვევის ძიმცია და იმას არ ხმაინობს ისა რაიც თითონა გვაკუდა გადავიდე შეტადა ესე 12 გოჭი რო დაირევა ხოლმე ერთმანერთანა და არამე და იქ რაღაცა და რომელიც ისუსტეს გამოიჩენს და ვეღარ მოსწონს ვაი როგორ ჭრივის მე ვაი როგორ ჭრივის და ეს ჩვენ სამშობლო ჩვენი სამშობლო ჩვენი მიწა ჩვენი სამშობლო ეს არის ძუძუა ჩვენ რომელსაც ჩვენ წოვთ ბაღაბშაველა მაგიტომ ამბობს გაირსა რძითან ად ძუძუო ეს ძუძუა შენი აი ამ ძუძუს წაგლეჯას ფიქრობენ შენ და მაბრე ხუტუნსა და ხუტუნს დავიწყებთ არავინ არ მოგწევ თავი ძუძუს არ ვინარ ჩაგვადებინე პირში დავინახეთ რომ არც რუსეთმა ჩაგვადებინა თავი ძუძუ პირში არც გერმანია გვაძლევს არც ჰოლანდია გვაძლევს დეგვეკარგეთ გაძლიერებულები არიან ვინ გახერხულსა შენა ძალა დაკარგულსა ვინ მიგიღებს შენ და თავი ძუძუს ვინ მოგაწევს ამიტომ სამშობლოს შენარჩუნება იმიტომ არის საჭირო სამშობლოს შენარჩუნება რომ შენი ძუძუ მაინც წვა ფუცხის ვიაღარიბდი და ვერძღები და სხვისი არ გინდა ხო ეს შენარჩუნე შენ ეს შენი მამული და ამ პრინციპით მოვდივარ ჩვენ ამ პრინციპით მარტო იმის პრინციპი რო იყოს რომ ეგოისტური მესი მე ახლა სულ იმას ფიქრობ რომ ბექარომენ ძუძუს მიადგება თორნიკე რომენ ძუძუს მიადგება თეონა რომენ ძუძუსა დანარჩენ თქვენი შვილები ჩემი შვილები ესა თუ არა მარტო ჩემზე რო ვიფიქრა ამათაზე ამათ მაინც წაართვენ ერთადერთი გზა არსებობს რომ გაერთიანდი და შეინარჩუნე შენ ძუძუ გაერთიანდი და შეინარჩუნე შენ ძუძუ
Tore, mere, jmutul Davis, că jmutul Zarosa Suka, abaia că s-a ida narari în datorul lui Halki. Chineli, germaneli, rusi, tatari, olsi, ce-am mai dat că eu, tu turbe pentru tot, asta se vrea. Când Zuzu și-a gdeau rebietul. Alergia dacă va de biet, când s-a cadrul Zuzu, ce-a avut? Ici de pe la. Rogor și vin arciunu, tehla, ismeba kitva. Rogor și vin arciunu. Iar la șef hedat, când poziția da opoziția. Șef hedat. Ai upali rasambos, ce mă siharu de bo, upali rasambos. Ierusalim ma chamosul ma psigne borba tkes, Iesu Kristes, belze beli khalde eshmakt, eshmakebs, eshmakebis mtavrib zdevniso. Daudza hamat da igave biteu nebo da rogor sheudlia satanis na satanis gandevna. Tu samepo, tavisi ve tavis cinagde galkopa is samepo vegar gatzlepso. Tu samepo, tavisi ve tavis cinagde galkopa is samepo vegar gatzleps. Tu sakhli tavisi ve tavis cinagde galkopa is sakhli vegar gatzlepso. Sau țari si trebuie. Ești gapopa. Gapopa. Cenși. Avad m-opopa dix. Cartveli ris. Eclaro, șef hedav tholme. Șef hedav. Tertman e trebuie. Ureb ta în poziția de opoziția. Gamar gve buleps. Sașineli cinicuri. Da ținuit ironia gza. Am danar ce nima sa. Ima mă vertmin, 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 Sidzul vilis cum te viajdas. Rusul a tcuat, muscule viajdas, muscule viaj. Ro, aia se aic de veche, aia mai muscule. Aia se muscule, sidzul vilis muscule viajdas, tu te-ai gamon sulet. Rașe udlie, ce se clesies, da, achetas. Rașe udlie, ce se clesies. Zalien didira me se udlie, ruga, achetas. Zalien didira. Zalien didira. Ce mai eclesie, mai să fiu europirea, să se fiu gaimar. Gaiera, ăla, cima, art cima zuc da culi da, art cima zuc da da, sicvarul i-sa galoble bida, sicvarul i-sa citpe bi, i-sa ubra, merto da, merto da, ara perierul, ara perierul. Ce-n gave di tertxela, gafsos, ce-n da, halk ma cura dreba mugacție, miane bez tavi, ikita, ikita mara, ez gamsuleli, halk i-sa suli europeer, ararian, ararian, gushiro, Marneulis, kucha ze modioden, chveni samgdeloeba fekhit gamoiyeres da ik khalki kharobde. A, ager modian katsuro, dadga ijabiro. Kucha ze modivat chveni samgdeloeba mes. Shemosilebi ipne. Svatashoris, ik ert sakhlia kurtxe da ik agar gaikhades is olarebi raigata ro modioden da gagi khardebodes. Kucha ro mokhoda chvens samgdeloebas. Kucha ro mokhdo mokonda. Şey dile bak bela bir gakete bak. Kuşin derma, marne ulşim, hopma, mrevma, dayına karo, es şesat ile beliye. Marto yerta dehtirame guakliye çöy. Tam da kerilu bak guakliye. Şenun dayiko, magaliti, iseti, ketil zne obisa, çamo kalibe buli, tam da kerilu. Şen sa intereso pirovne bagakte bak. Să interesu pirovnev. Ara bevri la paraki same satiru. Ara risi bevri gaci mă rai gata. Marto și moc ședa. Tai ce nu ori mona zonim na hedic. Tamari și. Ara risa gesta i nevni. Marto ta uiți punția sa sulume. Ce va surula tez? Ce n-a da? Ce n-a și guit lia? Aia îmi dăi nilu hurat neba smoc acțiu. O gong gada ati ies nabici. Ce tu i ara se vos? Ara vinare picrez. Ar poziția mai interesant, dar tu poziția. Ar certi teriva rat pe orima. Mteriva rimisaro sakartvelo. Igreva usikvarulobita. Usikvarulobidan grevuli eklesia sakartvelo chveni. Ai am sikvarulisti chven qelaferi unda gavaketa. Qelaferi gavaketa. Ekhlarat sheidleba patara isev daubrundebi pirvel sakits, rotsa chamoveda chemi interesi ger samshoblo iqo da meore tavis gvarshi vigats autsileblad unda ipos pirovneba mero gavigeb ekhlaro. Sabalaizersa vigatsa qavda. Pirovneba. Mes matfoc chlebs.
ეს იმიტომ კი არა ცუდი აპარტამენტული გრძნობა. წინაპარი, კარგი წინაპარი. ეს არის სალესავი ქვა. შენ ცელი ხარ. და როცა იმ შენ წინაპარ გაიხსენებ შენ, ეს გლესავ შენა. შენ ფხიანად წრი. თუ გაიხედა და იქ სულ ლოარსაბთად გარიძე ვიყავ, შადიმან ბარათაშვილი ვიყავ, დავით ძელა ვიღაცა უბედური ვიყავ, გამყიდველი ვიყავ, რაღაცა ხო? ის ქვა. ქვას გალესვის უნარი არ აქვს და დუნდები შენა და რო გაიხედებ შენ რო თურმე კვირიკე წამალაძე პანია, იობი წამალაძე და კიდევ ვიღაცები და გავიგებ რო თურმე იმ 300 არაგველში წამალაძეებს უხვად ყოფილა და თავი დაძდეს სამშობლოსაც, ჩვენ ეს გავაკაჟებს და არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ჩვენ ცუდი რამე გავაკეთოთ. არ გვაძლევს ამის უფლებას. მე რო მოვდიოდი, დასპარეზზე გამოდიოდი. თუ ასპარეზი ხქვიან ჩვენ ზერში, თუ კი მართლა ასპარეზი არსებობ, თუნდაც სასულიერო და ეპისკოპოსამდე მივედი. ჩემი ერთადერთი ფიქრი და იმედი იყო, ისე მეთქი ვიცხოვრე, რომ ჩემი შვილებისთვის სამართლიანი პიროვნება არ ვიყო. სამართლიანი პიროვნება, როცა გადახედავენ, შეიძლება შვილები, მაინც ხო იცით ახლა ოჯახში რო ვართ რაღაცა, კი ისინიც ხედავენ რომ მაგნაი არ გონია რომ თქვა რომ мама ан ხალბი არის რაღაც მაგრამ აი ესენი ვიცი რომ ეს პატარა ბოკვერები ეს ალგეთის ლევკები ხრო ნახეთ მარნეულში აი ესენი დაინტერესებია რომ ვინ აპავს წინაპარი აი ამის გამო ყოველთვის მე ჩემს პირად მოთხოვნილებას უკან ვაყენებდი როგორ ის ავტორიტეტი შემეკნა რომ სადღაც რომ წაიკითხავენ მეთქი აი ამ ბავშვებმა ხან რომ მე პაპაი ყავდა რაღაცა რომ ის სალესავად ვიქცე რომ ამათი კეთილ ზნეობაზე ცოტა ვიმოქმედა რაღაც მაგრამ სამწუხაროდ ჩვენს ერთი ძირა ყოფილა მოგთხარან მოგხახან გაგაუბედურან გაგაპარტახან ცილი დაგწამან გაგაუბედურან ეხლა ისეთი საშუალება არის რომ ტელევიზორი ამათ ხელში არის მე ვამბობ თუნდაც საპატრიარქო ავიღოთ გაზეთები ამათ ხელში არის ინფორმაციის რაღაცა მიწვნის საშუალება მათ ხელში არის და ადრე კიდევ ასე არისო. სულ ყველაფერს გააკეთებენ რომ მოგთხარ. ახლა ისეთი პიროვნებები რომლებსაც არც კი იცნობ. ეხლა ეპისკოპოს ქრისტეფორეზე მე რომ დომნიყო დიდება მარტო ჩემი ეგოისტური დიდება 80 წელში 79 წელში მე ქორეპისკოპოსი ვიყავ პატრიარქისა და როცა პატრიარქი მიდიოდა სადმე დასასვენებლად იყო თუ რაღაცა მე ვასრულებდი იმ ფუნქციას. მე ვასრულებდი. Ну ასე შეიძლება ვთქვათ რომ იმ ჟამად იმ წლებში ორწელში მეორე კაცად ვიცხლებოდი. სოფლიო კონფერენცია რო ჩატარდა, ну ეხლა კარგი იყო ეს კონფერენცია თუ არ იყო, ამას არ აქვს მნიშვნელობა, მე ვამბობ რომ ესე იგი სვლა წინა გაძლევენ თუ არა მომხსენებელი მე ვიყავ იმ იმაზე და ერთი შვიდენაზე დაიბეჭდა ის პატარა ბროშურა ჩემ მიერ გამოდი. მოხსენებული სიტყვა. ესე იგი გაქვს პროგრესი. თუ მაგალითად მე ჩემი იმისთვის მენდომებოდა, ჩემი პირადი დიდებისთვის მენდომებოდა მე ეს. მე ამას დამშვიდებოდი და დამთავრე ჭამესვი, მთელი ამბავი საზღვარგარეთი ფეხქვეშა მაიგე. იმ ცოტა კაგებესთანაც შეიკრები მთელი ამბავი აქ ეთიკი ლოიალური გაქტები და წიგახსლა. ეკონომიურად შვილებს სუკალაფერს გაუკეთებ, მაგრამ არჯდას ეს ჩემს ბუნებაში არჯდას იმ 10 საწოლე რო წერ. ო. ვიდრე აი ჩემი სახელი აი მათით მე და დათოვარ თხოლმე აქ ჩემი სტიქაროსანი არის და ფლავს რომ ხარშავ თხოლმე სოფელში. რო ვინმე დამინახავს მეთქი ვიტყვი ხოლმე როცა ეს მინაწვავი არის და პირდაპირ მე აღარ გადმოდის თებში ხო იმ მინაწვავს რო ხეკხოლმე ხო ის მირჩევნია ჩემას სიცოცხლე თუ არ მერჩინას ისა მე იმას ისე გემოზე შევჭამ ხები ხიზილალასა და იმ ორაგულის წვაცა ისე ვერჩას მე მას ძლი ამას ძლი ამიტომ ჩვენ შემოსიხარულებო ყველაფერს უნდა ვძლიათ ცდუნებასა მაცტურის ცდუნებას ყველაფერი უნდა ვძლიათ მაგრამ ერთი დაუძლელობა კი არ შეიძლება რომ თუ ძუძუ წაგართვეს შენა ძუძუ
ისიც ჯღმუტუს დაიწყებთ შენ და შენი ნაშიერი, რომ იმ ჩხიმილს ვეღარაფერი ვერ გააჩნიებს. ვერ გააჩნიებს. ამიტომ გავერთიანდე თამაში ჩემო საყვარელო ხალხო, ჩვენმა ეკლესიამ ჩვენი ფუნქცია შევასრულოთ, ღმერთმა დაგლოცათ, ღმერთმა გაკურთხას, სულიწმიდის მოფეფენა ის არის. ეს შეინარჩუნა, რომ შენ დრო დაგჭეს. აი ახლა მე მრავალი ვიცი, რომ აი აქ ლუკმაპური არ ქონდა და ევედრებია ღმერთო და ილოცეთო ჩვენ გვეუბნება, რომ რაღაც პატარა სამუშაო გამოჩნდაო და იქნებ როგორ მე მიმიყვანაო და რევოლუცია ცირაზე მოხდა. პირველადა 8 საათიან სამუშაოზე გადავიდეთ. 8 საათიანზე. და დღეს რევოლუცია იმიტომ მოხდა, რომ 20 საათიან სამუშაოზე გადაგიყვანეს და შენ 20 საათი ყვირად სამუშაოზე ხარ გადასული და შენ ვერ მოიცლი უფათათვის და ის ვინები ჩვენ ვილოცეთ და სამუშაოზე მოეწვნენ, დღეს იმათ ვეღარც არის ვერ ხედა. რო ეთქვი, რომ რატო აღარ მოდიხარ ეკლესიაში, არა მაქვს დრო შაბათსაც მუშაო ყვირას აღარ და გამოგაგდებენ. უარესი დრო დადგება და ჩვენ უნდა მივაღწიოთ იმას. თუ იმ ებრაელებმა, დანარჩენებმა, სხვა ერებმა მიაღწიეს იმას, რომ შაბათს არ მუშაობენ, ყვირას არ მუშაობენ და დაკეტილიას უკელაფერი არის. გერმანიაში ყვირას არაფერი არ მუშაობს, არც მაღაზია მუშაობს. თუ გინდა შენ წინა დღეს იყიდე და დამთავრდა ის კვირა დღე არის, უფლის დღე არის. ჩვენ ვერაფერს ვერ ვაღწევ და მოდი ჩვენ დავიწყოთ კეთილ გონიერად და მადლობა ღმერთსა, რომ გონიერი მამაკაცები უკვე ყავს. გონიერი ქალებიცა, მაგრამ ჩემო სიცოცხლებო, ვაჟკაცობა ჩვენად. ჩვენმა მამაკაცებმა ქდემა მოსილება და თავდაპირველობა ჩვენმა მიიღოს. ღმერთმა დაგლოცავს, რომ ის მიდას კეთილად შეხვდეს.